ხანდახან ცხოვრება იმაზე მარტივია, ვიდრე ჩვენს გონებას გონია. გონება ეს მუდმივი აქტიური ფხიზელი, ანალიზატორი, ყველაფერს ართულებს, უსვამს კითხვებს, ეჭვობს, შიშობს, ქმნის სცენარებს, ცდილობს გააკონტროლოს ის, რაც კონტროლის მიღმაა. ჩვენ შიგნით ზუზუნებს ფიქრი: რა მოხდება თუ რამე გამომრჩა? ეს რომ არ გამართლდეს, მაგრამ სინამდვილეში ხშირად არაფერი არ არის საგანგაშო, ყველაფერი მიდის თავის ბუნებრივ მშვიდ ნაკადში, მიუხედავად იმისა, ხვდებით ამას თუ არა. გაჩერდი წამით და გქონდეს ნდობა, ენდე იმას, რაც ჯერ ბოლომდე არ გესმის, ენდე პროცესს, რომელსაც შენი გონება ვერ ჭვრეტს, მაგრამ გულმა უკვე იცის. შეიძლება ყველაფერი არ ხდება შენი გეგმების მიხედვით, მაგრამ შესაძლოა სწორედ ამიტომ ვითარდება ისე, როგორც უნდა ვითარდებოდეს. არის რაღაც უფრო დიდი, ვიდრე შენი მოლოდინებია. რაღაც, რაც ყოველთვის გაძლევს მოტივაციას და შინაგან ენთუზიაზმს. დამშვიდდი, გაუშვი კონტროლი, ენდე გზას. შეიძლება ჯერ კიდევ არ გესმის რატომ ხარ იქ, სადაც ხარ, მაგრამ სინამდვილეში შენ ზუსტად იქ ხარ, სადაც უნდა იყო და ყველაფერი ხდება ზუსტად მაშინ, როცა უნდა ხდებოდეს.